დავაგრძელებთ გამოშვებას ენერგოეფექტურობის ცენტრისა და ISET-ის საგრანტო პროგრამის ფარგლებში შემუშავებული გრძელვადიანი ენერგიის ალტერნატივების დაგეგმვის მოდელით ელექტროენერგიის მოხმარების საშუალო წლიური ზრდის ტემპი 2015-2030 წლებისთვის 3.9%-ია. საბაზისო სცენარის მიხედვით 2030 წელს ელექტროენერგიის მოხმარება იქნება 18.9 ტერავატი-საათში, ხოლო ენერგოეფექტური სცენარის მიხედვით 16.6 ტერავატი-საათში. თუ სცენარი მიმართულებით განვითარდება, რომ მომხმარებელი აქტიურად გადავა მიკროსიმძლავრეების ელექტროსადგურების ფლობაზე, მაშინ 18.8 ტერავატი-საათში. შედარებისთვის მიმდინარე სტატისტიკა მოწმობს, რომ ელექტროენერგიის შიდა მოხმარება იანვარში წლიურად 7.6%-ით გაიზარდა და 1.2 ტერავატი-საათი შეადგინა. წლიურად 12.9%-ით არის გაზრდილი ელექტროენერგიის იმპორტიც. სტუმართან ერთად ვაგრძელებთ საუბარს ლევან ფავლენიშვილი ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი გვერდდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მე ვისაუბრე არსებულ სტატისტიკაზე, რაც გვაქვს ახლა, მანამდე ვსაუბრობდით როგორც ნეტო აღრიცხვაზე, ისე გაზრდილ მოხმარებაზე, რის ერთ-ერთ ხელშემწყობ ფაქტორად განიხილება კრიპტოვალუტების გამომუშავება, რაც გააქტიურებულია ქვეყანაში. თქვენ როგორ აფასებთ არსებულ სიტუაციას, რა განაპირობებს მოხმარების ზრდას და რამდენად არის ეს გამოწვევა სამომავლოდ ქვეყნის ელექტროსისტემისთვის? მოხმარების ზრდას შეიძლება ბევრი სხვა ინდუსტრია გავიწევდეს, ანუ გარდა კრიპტოვალუტებისა ტურიზმი იზრდება, მნიშვნელოვნად ისეთ ცხადია ზრდის მოთხოვნას ელექტროენერგიაზე და ასე შემდეგ. საკმაოდ ბევრი ფაქტორი შეიძლება დავასახელოთ იმისი, რატო იზრდება მოხმარება. გარდა ამისა, საშუალოდ უნდა შევხედოთ, ან წელს გაიზარდა მოხმარება 8%-ით, მაშინ როდესაც მიწოდება ფაქტიურად არ გაზრდილა. და ეს ცხადია პრობლემურია, თუმცა მარტო ერთი წელია ჯერჯერობით, რაც ესეა რა, ბოლო 10 წელს თუ შევხედავთ და საშუალოდ ერთნაირად იზრდებოდა მოხმარებაც და მიწოდებაც დაახლოებით 4%-ით. ზოგადად ელექტროენერგიის ბაზარს ეს ასახასიათებს რა, მიწოდება როგორც წესი უფრო ნახტომისებურად იზრდება, იმიტომ რომ ახალი დადგმული სიმძლავრე იქნება რაღაც პერიოდში და შემდგომ რაღაც ნახტომისებური ზრდა გვაქვს. ხოლო მოთხოვნა როგორც წესი ბევრად უფრო ეტაპობრივად იზრდება. ამიტომაც როგორც წესი მათ შორის განსხვავება არის ხოლმე. ეხლა რაც შეეხება თვითონ ბაზარს რაც შეეხება, ბოლო დაახლოებით 3-4 წელია, რაც ჩვენ დეფიციტური ბაზარი ვართ და იმპორტიორები ვართ, წმინდა იმპორტიორები ვართ ელექტროენერგიის, რაც პრობლემურია და მაგისათვის ძალიან ბევრი, ანუ პირველ რიგში რეფორმა არის გასტარებელი ელექტროენერგიის სექტორში, დასანერგია ევროდირექტივებით გათვალისწინებული ის ბაზარი უნდა გაიხსნას, ისე როგორც არის გათვალისწინებული ევროდირექტივებში და ამან შეიძლება მოიზიდოს დამატებითი ინვესტორები ანუ გენერაციის შექმნა არის გამოწვევა. გენერაციის წყაროების შექმნა არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა კი. ინვესტირების და არის რეალურად ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სექტორში, რომ სექტორი დამატებით განჯაზახდეს. იმის გათვალისწინებით ბოდიში ვხდი, რომ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებები გაუქმდა ეხლა ხანს. იმის მიხედვით, რაც 2015 წელს სავალუტო ფონდმა რეკომენდაცია დადო, რომ ეს შეიძლება ფისკალურად არამდგრადიოს. ეს ხადია, იმიტომ რომ ამ ეტაპზე გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ გვაქვს ძალიან რეგულირებული ბაზარი და არანაირი გარანტია ინვესტორისათვის იმისათვის, რომ მან ფული ჩადოს. არ უნდა მოახდინოთ დერეგულირება და ბაზრის წესებით მივცეთ საშუალება მოთამაშეებს ითამაშონ, ისე როგორც არის გათვალისწინებული ასოცირების ხელშეთანხმებით, აგრეთვე ენერგოგაერთიანებას ჩვენ წევრობით, ან უნდა შემოვიდოდოთ რაღაცა გარანტირების გზა. სხვაგვარად ინვესტორის მოძიება სავარაუდოდ იქნება შეუძლებელი. ისე მოხმარების სტრუქტურას მინდა დაუბრუნდეთ. თუ გაქვთ გარკვეული შეფასება, თუ ხართ ინფორმირებული, ძირითადად რა თვალსაზრისით იზრდება მოხმარება? იმის კითხვა მინდა, ხშირად კრიტიკოსები ამბობენ, რომ თუ როდესაც არის საუბარი, რომ კრიპტოვალუტების გამომუშავება განაპირობებს მოხმარების ზრდას, ისინი აპელირებენ იმაზე, რომ ეს ეკონომიკურ ზრდაზე რეალურად დიდად არ აისახება და ეს იმას ნიშნავს, რომ არ იზრდება ეკონომიკა და რეალურად მოხმარება იზრდება. თუ გაქვთ წარმოდგენა, რა მიმართულებით იზრდება მოხმარება, ძირითადად რა განაპირობებს ამ ფაქტორს? როგორც წესი მოხმარება, როგორც წესი ელექტროენერგიის მოხმარება უფრო მეტად იზრდება ხოლმე, ვიდრე ეკონომიკის ზრდა.
და როგორც წესი, წინ უსწრებს მოხმარების და ვიდრე ეკონომიკის დას. ეს რაღაც კვლევები არსებობს მაგასთან დაკავშირებით. რაც შეეხება თვითონ საიდან იზრდება მოხმარების და მე არ მგონია რომ რაც კონკრეტულ ერთ ინდუსტრიას შეიძლება ეს მივაწეროთ, ეს შეიძლება იყოს არაერთი ინდუსტრია, შეიძლება იყოს კრიპტოვალუტები, შეიძლება იყოს ტურიზმი. კრიპტოვალუტების გამომუშავება ზრდის არ არის სწორი. არ ამგონია კრიპტოვალუტების გამომუშავებაც იქნება ერთ-ერთი ფაქტორი, თუმცა არა ერთადერთი და ანუ ჩემი აზრით არ უნდა მოვახდინოთ კონცენტრირება იმაზე თუ რატო არის რომ ეს რაღაცა კონკრეტული ინდუსტრია ზრდის ელექტროენერგიის მოხმარებას. ანუ მოხმარებელს უნდა შეეძლოს იყიდოს. თუ ფულს იხდის ელექტროენერგიაში, უნდა იყიდოს და დაამიწოს თუ უნდა. რაც როგორც უნდა, ისე უნდა მოიხმაროს ელექტროენერგია. ანუ ამ შემთხვევაში გამოწვევა ის არის, რომ მიწოდება უზრუნველყოფილი იყოს. გამოწვევა ის არის, რომ უნდა იყოს მიწოდება უზრუნველყოფილი და გამოწვევა არის ის, რომ უნდა იყოს ფასი, რომელიც აღსახავს ამ ელექტროენერგიის რეალურ დანახარჯებს ელექტროენერგიის წარმოების. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოხმარება უნდა მოიხმაროს ის, ვინც გადაიხდის ელექტროენერგიის საფასურს. ესე იგი, ევროდირექტივები ვახსენეთ, მიმდინარე წელს არის დაგეგმილი რამდენიმე მნიშვნელოვანი ცვლილება ამ მიმართულებით, მათ შორის შესაბამისობაში უნდა მოვიდეს ადგილობრივი კანონმდებლობა, ევროპულ კანონმდებლობასთან უნდა დაიწყოს ეს პროცესი და ასევე განახლებადი ენერგიების შესახებ კანონის მიღებაც იგეგმება. ასევე საუბრობდით ნეტო აღრიცხვაზე, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოდით ასე ვთქვათ, ინსტრუმენტია იმისთვის, რომ წახალისებული იქნას მიკროსიმძლავრეები ქვეყანაში. როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს შანსი საქართველოს, რომ მიკროსიმძლავრეები განვითარდეს და რა პერსპექტივაში? საქართველოს ვერ იქნება დიდი მოთამაშე ამ სექტორში და რატო? ანუ ჩვენ მივყევით რეალურად მსოფლიო ტენდენციებს ამ ტექნოლოგიების განვითარებაში, ხო? ეს მიკროსიმძლავრეები როგორც წესი უმეტესწილად არის მზის ფოტოელემენტები, რომელიც გამოიმუშავებენ ელექტროენერგიას. ეს ტექნოლოგია ამ ტექნოლოგიაზე უпростоრად ფასები როგორც წესი მცირდება და ტენდენცია არის შემცირებისაკენ, თუმცა დღევანდელი სიტუაციით ამ ტექნოლოგიის ფასები როგორც წესი უფრო ძვირია, 1 კილოვატ-საათის გამომუშავება ამ ტექნოლოგიით, ვიდრე ის, რასაც ჩვენ ვიყიდულობთ ქსელიდან, ხო? ნეტო აღრიცხვა ამ კუთხით გვიბალანსებს შესაძლებლობას გვაძლევს იმისი, რომ ჩვენ მთელი ელექტროენერგია, რომელსაც ვაწარმოებთ, გავყიდოთ, ანუ ელექტროენერგია არ დაგვრჩეს. თუმცა ეს სასარგებლოა მომხმარებლისთვის, ელექტროენერგია, უпростоრად იმისთვის, ვისაც აქვს ეს მიკროსიმძლავრის სადგური, თუმცა ზოგადად რამდენად კარგი არის ბაზრისთვის, ეგეც საკითხავია. პრობლემა ამ მიმართულებით არსებობს არაერთი საერთაშორისო კვლევა ენერგეტიკის ეკონომიკაში, რომელიც ეჭვქვეშ აყენებს იმას, თუ რამდენად ზოგადად ეფექტიანია ნეტო აღრიცხვის პოლიტიკა იმისათვის, რომ განვითარდეს მიკროსიმძლავრეები, ან რამდენად ეფექტიანია ნეტო აღრიცხვის სისტემა იმისათვის, რომ გავაჯანსაღოთ ქსელი. და არის არაერთი პოზიცია, მათ შორის ურთიერთსაწინააღმდეგო აზრი და ეკონომიკური მეცნიერება ჯერ ამაზე ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის. თქვენი აზრით, რამდენად სწორი არის ასეთი მიმართულება და მაშინ თუ არ არის სწორი, რა შეიძლება იყოს უფრო ეფექტური? ჩემი აზრით ეს ანუ ამისგან არ უნდა მოველოდეთ რაღაც განსაკუთრებულ შედეგებს. ამ ეტაპზე ნეგატიური განსაკუთრებულად არ არის, თუმცა თუ ამან რაღაცა გარკვეული ძალიან დიდი მასშტაბი მიიღო, ან შეიძლება მოყვეს გარკვეული ნეგატიური ეფექტები ქსელისთვის, იმიტომ რომ ეს არის მიკროსიმძლავრე და გარკვეულწილად ხარჯიანი არის ქსელისთვის ამ ელექტროენერგიის მიწოდება და განაწილება. ჩვენც შევხედავთ ნაუშად გარკვეულ რამოდენიმე განვითარებად ქვეყანას, მაგალითად გერმანიას, იქ ქსელისთვის ძალიან დიდი პრობლემები შექმნა იმან, რომ მიკროსიმძლავრეები ზედმეტად განვითარდა. და გარკვეული გადამცემი კომპანიები პრობლემები შეექმნათ ფინანსურად. ამ ეტაპზე საფრთხე აშკარად არ გვემუხმარება, ძალიან ცოტა რაოდენობა არის მიერთებული ქსელზე, თუმცა სამომავლოდ დავაკვირდებით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო საუბრისთვის. ლევან ფავლენიშვილი, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი გახლდათ ჩვენი სტუმარი.